გამარჯობა გოგო. აფორექებული კაცების დახმარებაა? დიახ. შენ გაემაროს ღმერთმა. მოსვი და გამოუშვი ერთი ჩემთან, გამოუშვი. ჩვენთან მომსახურეობა 150 ლარი. რა ეგო 150-ო? დიახ. აბა, მოსვი და ფული არ მაქვს, აღადა. თხილს მივცემ, თხილს. თხილს? 200 ლარისას თხილს მივცემ, არა, პრობლემა ხო გამოუშვი. გამოუშვი, არ ვარ კარგად. კარგი, ერთი გნებავთ თუ ორი? ერთი მინდა გოგო, ერთი. მე იცი ერთ წუთი, ზალია, შენ გინდა ავიო? ადი მე მოაცინე რა ჩანდაბათვინე აი აი ესე. არ დომი ამას, ერთი გამოუშვი, ერთი. კარგით, მისამართი გვითხარით. ვანი, ვანი. როგორ, ზედა ვანი თუ ქვედა ვანი? ზედა, ზედა, შენ არ დავწვარო, რა გაკუსუნებ, ზედა, გოგო, ზედა. აუ, მიოგლახათ ვარ. ისა ერთი საათით გნებავთ? ერთი საათი მინდა. აბა ცოლად კი არ მომყავს. გოგო, გამოუშვი, გოგო, გამოუშვი. რა იქ ჭილარიენ, გამოუშვი. კიდე გამიმეორეთ თუ შეიძლება მისამართი. ვანი გო, ვანი, სოფელი ზეინდარი, გამოუშვი თუ უშობ, გამოუშვი, ანუ სოფელში გნებავთ? სოფელია, გოგო, სოფელი, აბა რაია, გამოუშვი, გოგო, გამოუშვი, მოვხვდი, კაცი, აღარ შემიძლია. მისამართი ჩავინიშნე და გამოუშვი, დღის განმავლობაში აუცილებლად მოვლენ. კარგი. გამოუშვი, შედე მოვხვდი, კაცი, აღარ შემიძლია. კარგით, კარგით, აუცილებლად დღის განმავლობაში. ბანალი, გამოუშვი, თქვა, გოგო, გამოუშვი, აი ვიყოფილი, ავიო..